Batumis meris sakalako infrastrukturis sadeketil moçqobis samartvelom prezentatsia gamarta. Shekhvedraze Batumis kuchebis sareabilitatsio samshaobis mimdinare dasrulebul da dagegmil proektebze isaubres. Mimdinare tsels dghemde 43-de kuchis monakvetisa da chixis reabilitatsia ganxortselda. Ჩვენ სულ რამოდენიმე კვირა არის, რაც შევქმნით მუნიციპალური სერვისების სააგენტო, რომელიც წარმოდგენილი არის თითოეულ ადმინისტრაციულ ერთეულში საკუთარი წარმომადგენლობით. შესაბამისად, ინფორმაციის მაქსიმალურად ფლობისათვის, იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია მიტანილი იქნეს მოსახლეობასთან და მოსახლეობა ინფორმირებული იქნეს ყველა იმ სამუშაოს შესახებ, რომელიც მიმდინარეობს მათ ადმინისტრაციულ ერთეულში, აი სწორედ ამას ყველაფერს ემსახურება დღევანდელი შეხვედრა. სხვადასხვა ტიპის სამუშაოები ჩატარდება, სხვადასხვა ტიპის კეთილმოწყობითი სამუშაოები ჩატარდება, ეს იქნება ბინათ მესაკუთრეობით პროგრამით გათვალისწინებულ ფარგლებში ჩატარებული პროექტები, რაც ითვალისწინებს სახლის-სახურავების გადახურვას, იქ ლიფტების შეკეთებას, სანიაღვლე სისტემების და საკანალიზაციო მილების შეცვლას.